4 წლის ნანუკა, 5 წლის პეტრე და 7 წლის გიორგი ობლად დარჩნენ. ეს სამი ანგელოზი შესაძლოა ქუჩაში დარჩეს თავშესაფრის გარეშე. ბავშვები ნახევრად მშივრები არიან. ყოველ დღე მხოლოდ ცარიელი პური აქვთ საუსმედ, სადილად და ვახშმად, არაფერი სხვა. დედა და ბავშვები არსებობენ სოციალური დახმარებით. ისინი იძულებულნი არიან ქირით იცხოვრონ ცარიელ კედლებში. მათ არც სარეცხი მანქანა აქვთ და არც გაზქურა. მათ სახლში არც ველი წერტილი არსებობს და საბურთალო დედა იძულებულია მეზობლებს თხოვოს დახმარება ბავშვების დაბანა და სამოსის დარეცხვა. ოჯახი უკვე ვეღარ ახერხებს ქირის გადახდას. უკვე სამ თვეზე მეტია დავალიანება იზრდება და საბრალო დედა შეშინებულია. რა მოხდება თუ მათ სახლიდან გამოასახლებენ? თანაც ლამზირა ორსულად არის და მომავალი ბავშვისთვის არაფერი არ არის მზად. არც ბავშვის საწოლი, არც საფენები, არც ტანსაცმელი. თებერვალში, შუა ზამთარში მას მოუწევს ახალშობილის სახლში მიყვანა, სადაც არც გათბობაა და არც ცხელი წყალი. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ჩერნოვეცკის ფონდის თანამშრომლები მოგმართავთ გულითადი თხოვნით. გთხოვთ, იყავით ჩვენს გვერდით და დაეხმარეთ დაუცველ ობოლ ბავშვებს გადარჩნენ ამ არაადამიანურ პირობებში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.